მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაყართან. დღეს ჩვენი სასაუბრო თემა იქნება ერთობა, მნიშვნელობა ერთობისა. სტუდიაში სასაუბროთ მოვიწვიეთ თეოლოგი გიორგი გვასალია. მოგესალმებით ბატონ გიორგი. მოგესალმებით მობრძანებისათვის. მადლობა მოწვევისათვის. ეკლესია არის საზოგადოების ნაწილი, ეკლესიაში გაერთიანებული არის ჩვენს ქვეყანაში უმრავლესობა 90% მოსახლეობისა, თუ მეტი არა. ჩვენ ვართ მეტნაკლებად ჩართული ყველა იმ პროცესებში, რაც საზოგადოებაში ხდება. ჩვენ ბოლო 30 წლის განმავლობაში სულ საუბრობთ მშვიდობაზე, სულ საუბრობთ საზოგადოების ერთობაზე. მისმა უწმინდესობამ ერთსულოვნება დაარქვა ტელევიზიას, საპატრიარქოს ტელევიზიას, და ეს შემთხვევითი არ არის. მისი ყველა მოწოდება იყო იმის შესახებ, რომ ჩვენ გვჭირდება ერთობა, რადგანაც რთული პერიოდი აქვს გასავლელი ქვეყანას და მთელი ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული შეკრებილი უმთავრესი ამოცანების ამოსახსნელად. ეკლესიური სწავლება ამ კუთხით, რა თქმა უნდა, საფუძველი არის იმისი, ყველაფერი იმისი, რასაც ხადაგებთ, რასაც საუბრობთ, რასაც მისი უწმინდესობა საუბრობს ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ გვახსოვს სახარებიდან სიტყვები მაცხოვრისა, სადაც ორი ან სამი შეიკრიბებიან ჩემი სახელით, მეც მათ შორის ვარ. ბატონ გიორგი არის წმინდა წერილის სპეციალისტი, ამიტომ ამ თემასთან დაკავშირებით, რაც დღეს ესეთი აქტუალური არის ჩვენი საზოგადოებისათვის, მივიჩნიეთ მნიშვნელოვნად, რომ ქრისტიანული თვალსაზრისით შევაფასოთ და გადავხედოთ, რა არის ერთობა, რამდენად მნიშვნელოვანია საერთოდ ზოგადად ერთობა და რას ეფუძნება, რატომ უნდა ვეძებოთ ერთობაში რაიმე იმედი, რაიმე უკეთესობა, ვიდრე ვთქვათ, წარმოვიდგინოთ ადამიანი გაცალკევებული და თავის ინტერესებში ჩაფლული. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მამა ანდრია, საკმაოდ საინტერესოდ წარმოადგინეთ თქვენ შესავალ სიტყვაში პრობლემა ერთობასთან დაკავშირებით. და როდესაც ჩვენ საუბრობთ ქრისტიანობაზე, ჩვენ ფუნდამენტალურად მნიშვნელოვან რამეს ვაქცევთ ყურადღებას. ქრისტიანობა არის რელიგია, რომელიც რაღაც ძალიან მნიშვნელოვან რამეს გვეუბნება, ვიდრე ამას შემოგთავაზებდა სხვა რელიგიები. ყველა რელიგია ადამიანს მოუწოდებს ღმერთთან მისვლას. ასე თუ მოიქცევა, ასე მოიქცევა, ასე ღმერთთან იქნება, ასე თუ არ იქნება, ასე მაშინ ღმერთთან ვერ იქნება. ქრისტიანობა რაღაცით მეც ამბობს, ვიდრე ეს ღმერთთან მისვლა. ქრისტიანობა საუბრობს განღრთობაზე, ანუ არა უბრალოდ ღმერთთან მისვლაზე, არამედ ღმერთთან ერთობაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ეს შეიძლება ითქვას არის ქრისტიანობის ექსკლუზივი. როდესაც მე უბრალოდ ღმერთთან კი არა ვარ, არა ღმერთში ვარ, ერთი ვარ მასთან, ნაზიარები ვარ მასთან, ღმერთთან ერთობაში ვარ შესული. აი ეს არის ის ფუნდამენტალური საზომი, რომელთაც იზომება საერთოდ ქრისტიანულ ღირებულებათა სისტემა. ძალიან მნიშვნელოვანია და რატო ამბობ ამას. აი თქვენ უცად კარგად ბძანეთ მაცხოვრის სიტყვები, ძალიან კონტექსტუალურად მოიყვანეთ. ვინ ჩემთან არ კრებს მაცხოვარეთასეს, ის განაბრებს. ანუ აპრიორი ჩვენ მოცემული გვაქვს ერთობის რეალიზების ფუნდამენტალური მნიშვნელობა და საფუძველი. რა არის ეს? ეს არის შეკრება, მაგრამ უბრალოდ შეკრება, შეკრება ქრისტეში. აი აქ დგება უკვე ერთობა, ხდება ერთობა მდგრადი, მაგრამ ნებისმიერი შეკრება, რომელიც არ არის ქრისტეში, ის არის დაშლადი და მოწყვლადი. თუ ეს შეკრების მოტივაცია არის გუდომადი, შესაბამისად ამოიწურება ამოცანა ჩვენი ერთად ყოფნისა და აღარ დარჩება არაფერი საფუძველი. ანუ მე თავიდანვე ჩემ მიზანს, რაღაცა მიზანი ხომ აქვს, ამას ვზომავ. დადებითია, აქეთკენ სულ თუ რითი უნდა გავზომო ეს.
ანუ სიკარგე და სიცოდე ამის არითი უნდა დავადგინო ჩემი შეხედულებებით. აი თქვენ თქვენი შეხედულებები გაქვთ, მე ჩემი შეხედულებები მაქვს, უსვენელები ყავს, ყველას თავის შეხედულებები აქვს. და ძალიან იოლია შესაძლებელი, ელად არის შესაძლებელი და ჩვენ მართლაც ეს 20 წელს გამოსილება მას გვეუბნება, რომ ბევრი შეხედულებები არსებობს. სხვადასხვა ათვლის სისტემა. სხვადასხვა ათვლის სისტემებია. არ არის რაღაცა, სადაც შეიძლება, რამაც შეიძლება შევკრიბოს. არა, შეკრებით, ვიკრიბებით, არა, ვიშლებით. მალევე ვიშლებით. ვერ ვრჩებით ერთად. რატომ? იმიტომ რომ იმ შეკრებას არ აქვს მთავარი. არ არის გაზომილი მართებული საზომით. მრუდე საზომით არის გაზომილი. ანუ მართებული საზომით გაზომო რა შეიძლება, სანამ მე ამ შეკრებას დავიწყებ, მე უნდა დავსვათ ჩემ თავში კითხვა, რამდენად მართებულია, რამდენად კარგია, რამდენად სასიკეთოა ეს. და არის თუ არა ის სასიკეთო, ეს თუ უნდა გავზომო? უნდა გავზომო სწორედ ქრისტეთი. არის ეს, რაც არის ჩემი მიმყვანებელი ღმერთთან. თუ ეს ჩემი ღმერთთან მიმყვანებლობას უშლის ხელს. არის ეს აზროვნება, ის აზროვნება, რომელიც მე დამაახლოებს ღმერთთან თუ გამაუცხოვს. აი, როდესაც მე, თქვენ, მესამე, მეოთხე, მეშვიდე შევთანხმდებით, რომ უნდა ვიაზროვნო ისე, რომელიც მე ღმერთთან ერთობაში ხელს არ შემიშლის, უკვე აღმოჩნდება, რომ ჩვენ გვაქვს რაღაცა ერთიანი ღირებულებათა სისტემა, გვაქვს ერთი საყრდენი, ტკიცე, მყარი საყრდენი და იქ უკვე შეკრება, იქ უკვე ერთობა, ვერანაირად ვერ იგულისხმობს თავის თავში მოწყობასა და დაშლას. ანუ პრობლემა დგას ასე, როგორ ვაზროვნებ, ღმერთთან ერთობის სულით, ანუ ვაზროვნებ სიკარგესთან ზიარებულობის სულით, თუ ვაზროვნებ ეგოისტურად. მე მინდა და მოდი ეს მე მჭირდება და ეს გავაკეთოთ. რატო ამბობ ამას? ბევრი ტერმინი, ბევრი კეთილშობილური იდეა დღევანდელ პოსტმოდერნულ ეპოქაში არის დამახინჯებული და არის, ასე ვთქვათ, უარყოფითი კუთხე წარმოდგენილი. აი, ვსაუბრობთ, რომ ერთიანები უნდა ვიყოთ, მაგრამ არ ვაძლევ, არ ვაქცევთ მნიშვნელობას, რას ნიშნავს ერთიანობა. პოსტმოდერნში რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს იმდენივე ფასეულობათა სისტემა, რამდენი ინდივიდიც არსებობს. ხო და საქმეც ეს აკითკები. არ გვაქვს გაერთიანება რაღაცა ერთი უნივერსალური სისტემის მიმართ. კი ბატონო, ეს არის რელატივიზმი, რელატიური ფილოსოფიური შეხედულებები, რომელიც ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, მეთოდებს გვთავაზობს ერთობისა. ეს ერთობა ყოველთვის დამყარებულია რაღაცა ძალის გამოვლინებაზე, რაღაცა შიშზე, რაღაცას თუ დააშავებ, შენ უცებ დაიჟები და ეს როგორც წესი საზოგადოებრივი წესრიგის სახელით არის მონათქული. იმ დროს, როდესაც შინაგანი ერთობა, საზოგადოებრივი ერთობა აბსოლუტურად სხვა მორალებს და სხვა კრიტერიუმებს გულისხმობს. და ახსნათ ერთი რამ, თქვენ ახსენეთ ეგოიზმი და სიყვარული. ეს ორი რამ ერთმანეთის საპირისპირო ვექტორზე მოძრაობს. როდესაც ჩვენ საუბრობთ ადამიანთა შორის ურთიერთობაზე და სიყვარულზე, ქრისტიანული სიყვარული გულისხმობს დათმობას, რომ ჩემს გულში უთმობ ამ ადამიანს ადგილს, ვაძლევ უფლებას, რომ აფათუროს ხელები ჩემს სულში, რომ მე მისი სიხარულით მიხაროდეს და მისი წუხარებით წუხდე. ეს არის სიყვარული, ადამიანის შენ თავში შემოყვანა და ერთობა. და რაც უფრო დიდ ადგილს უთმობ ადამიანს, მეტი არის სიყვარული მისადმი. ქრისტიანული შეხედულება ამას გულისხმობს და არა იმას, რომ მე მჭირდება ეს ადამიანი და ამიტომ მიყვარს როგორც ნივთი. ქრისტიანული სიყვარული არის მე მოვითმენ ამ ადამიანის სისუსტეებს, თუ ამ ადამიანის გვერდით ყოფნას, ავიტან ამ ყველაფერს იმდენად, რამდენადაც მიყვარს მე ის. და ეს გარკვეული ვალდებულება დგება ქრისტიანის ცხოვრებაში. და როდესაც ადამიანი თავის თავში ადგილს უთმობს სხვას, ეს ხონიშნავს, რომ თავის მისწრაფებებზე უარს ამბობს. მე ვამბობ უარს, მიხაროდეს ჩემი სიხარულით და ხარობ იმით, რაც გიხარია, თქვათ, ეს ძალიან მარტივი არის მშობელისა და შვილის ურთიერთობაში. ასახსნელად. და იქივე დამოკიდებულება ჩვენ შეიძლება გადავიტანოთ ადამიანსა და ღმერთს შორის.
მე ღმერთს უთმობ ჩემს ეგოიზმს ვთმობ და ჩემს ნებას ისე წარმართავ რომ ღვთის ნება ვეძებო მუდმივად შესასრულებლად და როგორც ადამიანთა შორის ერთობა დგება აი ამ ქმედებებით რომ მე ჩემს თავში ვაძლევ უფლებას მას რომ შემოვიდეს ჩემს გულში ასევე ასეთივე ერთობაში შევდივარ ღმერთთან შესაძაც მას უთმობ რა შეიძლება მეც ჩემს თავში ან ცხოვრებას უწევს ღვთის ცხოვრებას უთმობ ცხოვრების ჩემს ნაწილს უთმობ ერთ შემთხვევაში მოყვას მეორე შემთხვევაში ეს ჩვენთვის სასწაულებელია როგორ გავაკეთოთ იგივე ღვთის წინაშე და უფალიც ამას შემთხვევით არ გვეუბნება რომ მოყვას ის სიყვარული ღვთის მსახურება და ღვთის სიყვარული ხო აი მამანდრე სწორედ ამაშია საქმე ჩვენ როდესაც არ ვაზროვნებთ მართებულად ეს არამართებული აზროვნება ისახება აი ღმერთთან არამართებული დამოკიდებულება ისახება უწინარეს ყოვლისა ჩვენს მოყვასთან დამოკიდებულებაში დამოკიდებულებაში თანამოქალაქესთან ეზობელთან საზოგადოების წევრთან სოციუმის წევრთან და ასე შემდგომ და ასე შემდგომ ხო ანუ პრობლემა ჩვენ აი ხშირად არამართებულად ვიქცევით ჩვენ ხშირად პრობლემის გამოვლინებას ვებძვით და არა პრობლემის სათავეს ის რომ ერთობის პრობლემაა ის რომ ჩვენ ერთობის რეალიზების გზაზე ბევრ წინაღობას ბევრ დაბრკოლებას ხვდებით და ხშირად მას ვერ გადავლახავთ ხოლმე პრობლემა იმაში კი არის დაბრკოლება გაშა პრობლემა იმაში რომ მე ძალა არ მეყვამის გადალახვის ამიტომაც როდესაც ჩვენ საუბრობთ ერთობაზე აუცილებლად ყურადღებას ვაქცევთ იმას რომ აი მაცხოვარი როდესაც მოდის ხო შეეძლო მაცხოვარს ეთქვა რომ კაი ოღონდ არ ვიკამათოთ და იმას არა პირიქით მოკვდა კიდევაც იმ ერთობისათვის რომელიც ერთობაც ეკლესიის სახით დააწეს მოკვდა ჯვარზე მოკვდა ამისათვის ანუ ეს არის არა ყალბი რაღაცა გაერთიანება გაერთიანება ფარისევლებთან გაერთიანება უღმერთოებთან გაერთიანება, ასე ვთქვათ, იმ საზოგადოებასთან, რომელსაც კერძო რაღაცა ინტერესების მეტი. არა, ეს არის სხვა ერთობა. მდგრადი ერთობა. აი, სახარებაში მე ყოველთვის სახარებიდან ყოველთვის მახსენდება ხოლმე ერთი ასეთი ეპიზოდი, როდესაც პილატე და ჰეროდე, რომლებიც უბრად იყვნენ ერთმანეთთან, სწორედ ქრისტეს წინააღმდეგ არსებულ აი ამ ვითარებაში მეგობრდებიან პოულობენ ერთობას. აი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ცოტა შორსო გავიხედოთ, რაღაცა აზრით. დაცემულ ძალთა სიმრავლეც, რაღაცა ერთიანი სულით არის ანთებული, ხო? ავნონ ადამიანს. რაღაც ერთიანად მოქმედებენ ხო სამს. ანუ აქ, როდესაც ჩვენ საუბრობთ ერთობაზე, კითხვა უნდა დავსვათ, რა ერთობაზე გვაქვს საუბარი? ერთობის რაფორ რომელიც მოწყვლადია, დამანგრეველია, ამოწურვადია, თუ რომელიც მდგრადია, მტკიცია და შენებლობისკენ არის მიდრეკილი. ამიტომ, ოდესაც ამ კითხავს, ვსვავთ ჩვენ თავარ რამეს უნდა მივაქციოთ ყურადღება. ვისგან შედგება ის საზოგადოება, რომელმაც ერთობა უნდა შექმნას, რომელიც უნდა გაერთიანდეს. როგორ აზროვნებენ მისი წევრები? თუ კი მე და თქვენ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვერ შევთანხმდებით, სიტყვაზე ვთქვათ, რაფერის არის ეს ჭიქა, ვერანაირად ჩვენ ვერ შევძლებთ სხვა საკითხზე გადასვლას, ეს ჭიქა, სიტყვაზე ვთქვათ, სხვა ფერის ჭიქა უნდა მიუდგათ, ამას თუ იგივე ფერის ჭიქა უნდა მიუდგათ, თავარზე ვერ შევთანხმდებით, ხო რაღაცა ნაბიჯი ვერ გადავდგით. ამიტომაც საზოგადოებაზე როცა გვაქვს და მის სიმტკიცეზე, მდგრადობაზე როცა გვაქვს საუბარი, არსებითად მნიშვნელოვანია ზე, რა წევრებისაგან შედგება ეს საზოგადოება? ამდენად მტკიცია. დიახ, ამ თემაზე მინდოდა გადასვლა სწორედ, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რელიგიურობაზე, რელიგიურ ცნობიერებაზე და ფასეულობათა სისტემაზე, მაინც ინდივიდუალურია, ინტიმურია ადამიანის ურთიერთობა ღმერთთან, მაგრამ როდესაც საუბრობთ ჩვენ საზოგადოების ერთობაზე, რელიგიური ფასეულობათა სისტემის მიმართ, თუ ღვთის წინაშე, თუ რაღაც მარადიული ფასეულობების ირგვლივ ხო აქ გაცილებით რთულად არის საქმე. უფრო და ჩვენ ამას თვალნათლივ ხედავთ. ხო, ხედავთ, ტკივა, გვაზიანებს და ძალიან ისეთია, რა ქვია,
ძალიან ხელშესახებია ყოველდღიურობაში. მე მინდა პატრიარქის რამდენიმე მიმართვა მაქვს მომზადებული და შემთხვევის მიხედვით წავიკითხავ ხოლმე. ეხლა როდესაც ჩვენ საზოგადოებაში ესეთი აქტუალური გახდა დეპოლარიზაცია, ეს ყველაფერი ეს დაძაბულობა, როდესაც ჩვენს შვილებზე აისახება, ჩვენს მომავალთაობაზე აისახება, ბუნებრივია ჩვენ ვცდილობთ რომ ამ ყველაფერს მოუნახოთ რაღაც გამოსავალი, რაც იარაღი გვაქვს ჩვენ. ქრისტიანული თვალსაზრისით მოვიტანოთ ციტატები, მამების შეხედულება, მე მინდა აი უახლოეს წარსულში 2017 წლის მიმართვა პატრიარქი თავისი აღსაზრდების 40 წლის იუბილეზე მიმართავდა ხელისუფლებას და ოპოზიციას. და ასეთ რამეს ამბობს. მე ალბათ სხვანაირად მესმის ოპოზიცია. ჩემი გაგებით ოპოზიცია არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი უნდა აკრიტიკოს. მთავრობის დადგენილება თუ განჩინება. ოპოზიცია უნდა დაეხმაროს ხელისუფლებას, რაც გამორჩა კეთილი სასარგებლო ერისათვის, ქვეყნისათვის. იმის შეხსენებას უნდა ეცადოს ოპოზიცია. პატივისცემა მთავრობისა და მთავრობას უნდა ქონდეს პატივისცემა ოპოზიციის. ხო და მე ლოცავს ოპოზიციას და ხელისუფლებას, რომ ხალხი საკეთილდღეოდ ერთად იმოქმედო. ერთად იმოქმედო. და ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა. მე თუ იქნება ხაისის საშუალება კიდევ ეს ერთად იმოქმედო, აი ეს არის ძალიან საინტერესო. ერთად როგორ უნდა იმოქმედო, როდესაც ძულხარ. ხო, ეს როდესაც ნაკლებობა სიყვარულისა, როდესაც ღირებულებათა სისტემა, ჩემი ღირებულებათა სისტემა, თქვენი ღირებულებათა სისტემისაგან არ ამსუსხვაობს, არამედ უპირისპირდება. აი ნახეთ 2019 წელს ჩვენ უნდა მოусმინოთ ერთმანეთს, მოსმენის კულტურა გვაკლია. ესეც თვისება ქართული ადამიანის. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ შეიძლება სხვა ადამიანმა თქვას ჩვენზე უკეთესი. საოცრად პასუხობს იმ მოვლენებს, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება. დაუკვირდება. ხო, დაუკვირდეთ ჩვენ. მე ხშირად ამაქ ხოლმე ჩემს სალექციო კურსში ეს მოტივი წარმოადგენილი. აი, მოდი ამ ახალგაზრდა ხმა მაღლა ვიტყვი აუდიტორიის გასაგონად. ჩვენ დიდი ხანია შევწყვეტთ დიალოგი, ჩვენ ხოლმე ლაპარაკობთ. ჩვენ დიალოგს აღარ ვაწარმოებთ. აი, რა არის დიალოგი? აი, კლასიკური გააზრებით, დიალოგის კლასიკური გააზრებით, ხო? დიალოგი რა არის? დუოს და ლოგოს, ხო? ორთა შორის საუბარი, ხო? ანუ, ოდესაც ორი ერთმანეთს ემეტყველება. ეს არის დიალოგი, მაგრამ ავიღოთ ერთი ასეთი საინტერესო მაგალითი. აი, წარმოვიდგინოთ, ანდრია, მე და თქვენ საუბრობთ ერთმანეთში და სადღაც შორს დგას თქვენ ადამიანები. არ ესმის ჩვენი, მაგრამ ხედავთ, რომ ვესაუბრებით ერთმანეთს, ანუ დიალოგს ვაწარმოებთ. მაგრამ არ ესმის ასე საუბარი. და ერთმანეთში საუბრობენ და კითხულობენ, რასაკეთებენო ესენი, მამა ანდრია და გიორგი რასაკეთებენ. და მეორე პასუხობს, რომ ერთმანეთში საუბრობენ, ანუ დიალოგსა წარმოებენ. მაგრამ სინამდვილეში ჩვენთან რა ხდება, შეიძლება თქვენ მეუბნებით სიტყვაზე თქვათ, რომ რა კარგია, როდესაც ადამიანი არის მშვიდი. ამ დროს ადამიანს შეუძლია ბევრი ბრძოლის გადაწყვეტილების მიღება. და მე მოგიტრიალდები და პასუხობთ სიტყვაზე თქვათ, ამ ქოთანში ეს ყვავილი ჩარგო თუ ის ყვავილი ჩარგო მეთქი. და თქვენ შემეპასუხე კაცო, ქოთანში ყვავილის დარგვაზე კი არა, სიმშვიდეზე გელაპარაკები. და მე მოგიტრიალდები და გეუბნებით, როგორ ფიქრობთ ახლა ეს კედელი ამფრად შევღებოთ თუ იმფრად შევღებოთ? ანუ შორიდან ჩვენ ერთმანეთზე ლაპარაკობთ, თითქოს ვიღაცას რჩება შტაბეჭდება, რომ დიალოგს ვაწარმოოთ. სინამდვილეში დიალოგს კი არ ვაწარმოოთ. ერთმანეთის არ გვესმის, ანუ დიალოგის გააზრება, დიალოგის განმარტება თავისთავში გულისხმობს არა იმას, ორი ლაპარაკობს, არამედ იმას ორი ერთმანეთს უსმენს. ხოლო ამ შემთხვევაში შეიძლება შედგეს დიალოგი. ოდესაც მსმენელი ხარ და არა მოლაპარაკე. ამიტომ აი ხშირად არის ხოლმე, მე ხშირად ხედავ ხოლმე, რომ ოდესაც ადამიანები იკრიბებიან რაღაცა დისკუსიისათვის, იკრიბებიან არა იმიტომ, რომ სხვას მოусმინონ, არა იმიტომ, რომ სხვა მოусმინოს მათ. მოსასმენად არ ხვდებით ერთმანეთს. აპრიორი მივდივარ იმით, რომ მე რაღაცა ისეც განსაკუთრებულს და საოცარს ვიტყვი, ამაზე უკეთეს იქ ვერ იტყვიან. მე უნდა ვისმინო, შეიძლება ვიღაცამ რამე დაამატოს, მაგრამ ჩემნა ეს ვერ იტყვის. ანუ თავიდანვე მე ერთობის სული არ მაქვს, ოდესაც მოვდივარ თქვენთან საუბრისათვის. არ მაქვს ერთობის სული. აი ძალიან სამწუხარო არის, ხშირ შემთხვევაში ვაწყდებით ამას ჩვენ განსაკუთრებით ჩემი სამსახურის რანგში.
რომ დიალოგის საშუალება აღარ რჩება. როდესაც შეურაცხყოფა არ ცილდება ოპონენტთან საუბარი, როდესაც ყოველი შენი ნათქვამი სიტყვა ეჭქვეშ დგება და სხვა ინტერპრეტაციით მიეწოდება საზოგადოებას და უმძიმეს თანაშაულებებში გადანაშაულებენ ყოველგვარი დასაბუთების გარეშე. შეუძლებელი ხდება საუბარი, ძალიან სამწუხარო არის. არ უნდა დაგჭირდეს ამდენი მსხვერპლი გაერთიანებისათვის. ჩვენ მუდამ ერთიანი უნდა ვიყოთ, ასეთი ბედი გვაქვს. ეს პატრიარქის სიტყვებია, კვლავ ამას ვიხსენებ. ამდენი მსხვერპლი რა დაგჭირდება, მოდი ეს კითხვას დავსვათ. იმიტომ რომ თავალ მსხვერპს არ ვიძლევთ, საკუთარ თავს არ ვიძლევთ მსხვერპლად და ამიტომ ჩვენ სხვისი მსხვერპს შეწირვითა ვართ დაკავებული, სხვა უნდა შეეწიროს, მე არა. შეეწიროს არა ფიზიკურ შეწირვას, არამედ ინტერესების შეწირვაზეა საუბარი. დათმოს. და დათმოს, ამაზეა საუბარი. ეგოიზმი, რაზეც ვლაპარაკობთ, ხო? შეიყვაროს მოყვასი, ანუ დათმოს თავისი. თავის თავაცხადია. რაღაცა საკუთრებებია. თავის თავაცხადია, ანუ რისი თქმა მინდა, მე ხანდახან ნებები უფრო სწორად რომ ვთქვა. კარკულწლად ირონიითაც ვამბობ ხოლმე, რომ ქრისტიანობა ეს არის ჯვარცმის რელიგია. მაგრამ არა სხვისი ჯვარცმის, არამედ საკუთარი თავის ჯვარცმის. დღეს ბევრს გონია, უფრო მაგარი ქრისტიანია, თუ კი რაც უფრო მეტი ჯვარცმული ყავს, უფრო მაგარი ქრისტიანია და თავის თავს ჯვარს არ განუკუთვნებს. ანუ პირიქითაა, შენი თავი უნდა აცვა ჯვარს, რომ სხვა არ ეცვა ჯვარს, სხვა დაიცვა, სხვა დაიფარო. შეტრიალებულია ეს ყველაფერი. ეს ძალიან მძიმეა, ძალიან ანუ ეს არის სწორედ ის, აი რაზეც დაიწყე ჩვენ საუბარი, აზროვნების. ამას მოგ განხეთქილება. ამას მოს განხეთქილება, რატომ? რას მოგ განხეთქილება? ერთობის სული და ერთობის სული როგორ შეიკრიბება? არ ვართ, არ ვაზროვნებთ. არ გვაქვს ღირებულება და სისტემა, რომელმაც ერთობა უნდა შეკრას. მე არა მაქვს და იმას აქვს, კი რა, იმასაც არა აქვს, მეც არა მაქვს, თქვენც არა გაქვს და რაღაცა ესა, ესა გვაქვს რაღაცა გასახსენებელი, ესა გვაქვს რაღაცა მოსაძიებელი, სადა ჩვენ შევძლებთ ერთობას. გადავხედოთ ჩვენს ისტორიას. ჩვენი ისტორია ალბათ ძალიან მეტყველი და ძალიან კმედითია. აი ძალიან კარგად აჩვენებს ამას, ხო? რა შემთხვევაში იყო რეალიზებადი ერთობა? რა შემთხვევაში ვიშლებოდით? რა არის წინაპირობა ერთობისა? აღმოჩნდება, რომ სახელმწიფოს ერთობის წინ საზოგადოებრივი ერთობა არის სახეზე. საზოგადოებრივი ერთობას საფუძვლად უდევს აზროვნების გამოცოცხლება, აზროვნების, ასე ვთქვათ, გაკეთილშობილება, მისი ღირებულებათა, ჭეშმარიტ ღირებულებათა სისტემაზე მოქცევა. ანუ ჩვენ გვინდა რაღაცა მივიღოთ შედეგი ისე, რომ ამ შედეგისთვის არაფერი ვაკეთოთ, ამ შედეგისთვის არ ვიშრომოთ, ამ შედეგისთვის რამე არ დავთმოთ. ამიტომაც საგვაქვს აი ძალიან მენიშნა მისი უწმინდესობის ეს სიტყვა, რომ ბევრი მსხვერპლი გვიწევს. და ამიტომაც გვიწევს ეს შედეგია ჩემი დამოკიდებული. მე მირჩევნია ჩემი პოზიცია, მე სხვანაირად არ დავთმობ. მე მირჩევნია მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ თქვენ დათმოთ, მაგრამ არაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ მე დავთმო. ია ასევე ხარ თქვენც ჩემდამი. და შესაბამისად, სად არის ის სივრცე? სად არის აზროვნების ის ფორმა? სად არის შეხვედრის ის ადგილი, სადაც ერთობა საფუძვლები ამას უნდა, საფუძვლები ამას უნდა ადრიდანვე ჩაეყაროს. მოზარდის ცნობიერებაშივე უნდა ჩაეყაროს ერთობის განცდა და უფრო ღრმა თუ ჩავალთ, სწორედ ის ფასეულობები, რომელიც აერთიანებს შემდგომში. და ეს ეგოიზმის დაძლევა საკუთარ თავში, ეს სხვადასხვა რელიგიას სხვადასხვა მიდგომა აქვს ამისადმი. მაგრამ ქრისტიანულ სწავლებასაც აქვს საკმაოდ სწავლებაში საკმაოდ დიდი ნაწილია ამისათვის და დათმობილი ასკეტურ ლიტერატურაში. და ალბათ იდეალური საზოგადოება არასოდეს არ იქნება, მაგრამ ეს მეტნაკლებობაც ძალიან დიდ გავლენას ახდენს პერიოდებში. იდეალიზებულ საზოგადოებას ჩვენ არ ვსაუბრობთ, ჩვენ ვსაუბრობთ ორიენტირებზე, საერთოდ საზოგადოება უნდა მიდიოდეს. აგო ორიენტირებზია საუბარი. იქ რო წახვალა განა იმ გზას, მართებული ორიენტირების გზა, იქაც ბევრი პრობლემაა, მაგრამ ეს პრობლემა უკვე ერთობით გადალახვადია. და როდესაც ორიენტირი არ არის, როდესაც ორიენტირი დარღვეულია, ერთი იქით მიდის, მეორე აქით მიდის, მესამე იქით მიდის, მეოთხე საერთოდ დასინიც ამას ყველაფერს. მეხუთე ემტერება, მეექვსე ყველაფერს აკეთებს, რომ საქილიკო და ასეთი ნიჰილიზმის მთელი გარემო შექმნას. თავისთავადაცხადია, წარმოუდგენელია ამ დროს დაიძრას პროცესი, ხო? მხოლოდ ინგრევა და მხოლოდ იშლება. და თუ დავალთ ძირამდე, თუ შევეკითხებით, ხო, ამ ერთობის
ასე ვთქვათ, ვერ რეალიზებად კომპონენტებს. რატომ? ყველა გეტყვით, რომ მე ვარ მართალი და ის არ არის მართალი. ყველა მოქმედებს ამ ერთობას, არ ქმნიან სიმართლის, სიმართლის ასე ვთქვათ ნიშნით. Მოდი გავიხსენოთ, აი თქვენ ძველი აღთქმის სპეციალისტებ ძანდებით. Რა მაგალითების მოყვანა შეიძლება აი ამ ცვალებადობასთან დაკავშირებით ისრაელის ერის ჩამოყალიბების პროცესში, რომ ჩვენ ქონდა ერთობა, ერთობის დანახვა შეგვეძლო ისრაელის ერში და შეგვეძლო ასევე აი ესეთი ნიჰილისტური პერიოდებზე დაკვირვებაც. ძალიან მომწონს ის დავითის შემდგომი პერიოდი სოლომონს ხელში, როგორ ეშლება ქვეყანა და რა მოიტანა ეს. მიუხედავად იმისა, რომ სტრატეგიულად სოლომონი ყველაფერს აკეთებს სწორად. აი თქვენ ძალიან საინტერესო კითხვა დასვით. მაგალითი რამდენიმე შეიძლება მოვიყვანოთ ისრაელის ისტორიიდან, როგორც სამამამთავრო ეპოქიდან, ასევე სახელმწიფოებრივი ისტორიიდან, რა ძველი აღთქმის ფურცლებს იასახული, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ერთობა, რომელიც ყალიბდება დავით მეფსალმონის სახელმწიფოში, ერთობა, რომელიც უდიდესი ნაყოფის სახით გვაქვს სოლომონის მეფობის პირველ ნახევარში და ერთობა, რომელიც სრულად იშლება სოლომონის გარდაცვალებაში. არაფერი არ რჩება ამ ერთობიდან. ამ საოცარი სამეფოდან არაფერი არ რჩება. და იმ ხილული პროცესების გარდა რა უხილავი პროცესები გახდა საფუძველი? ეს არის ძალიან საინტერესო, უბრალოდ მე სანამ ამ ბიბლიურ მაგალითს მივაქცევდა ყურადღებას, ჩვენც არ ვართ აქეთან შორს, ჩვენც დავითის საქართველო ხელდა ხვთვალსა და ხელშუა დაგვეშალა და გაგვიქრა სულ რამდენიმე თაობაში. ხო არ შეიძლებოდა ეს საოცრება, რაც დიდმა მეფემ დავითმა შექმნა, აი ეს სრული ამ სიტყვისთვის შეიძლება მოულოდნელად აღარ ყოფილიყო. აი მოულოდნელად აღარ ყოფილიყო. სიტყვა მოულოდნელად ბჭყალებში თავისთავად ხდება. რა არის მართლა ეს? თქვათ ის, რომ სოლომონი სხვა გზას ადგას სახელმწიფოებრივი მშენებლობის თვალსაზრისით, არ იქნება სულთან გამართლებული, ვინაიდან სოლომონი ძალიან დიდი სტრატეგი და მართლა ძალიან დიდი პოლიტიკოსი, ძალიან დიდი. და საოცარია მისი რეფორმები. მაგრამ მისი რეფორმების მიღმა იხილება ერთი ისეთი რამ, რომელსაც წმინდა წერილი პირდაპირ არ ამბობს, ანუ ერთ ფრაზაში არ ამბობს, მაგრამ მთელ თხრობაში გვთავაზობს. ეს არის პროცესი, როდესაც სოლომონი სახელმწიფო შენებას იწყებს ღირებულებათა სისტემის ნიველირების გზით. მოდი ორი სიტყვით, თუ ძალიან არ გაგვიგრძელებს ეს საუბარს, თქვათ რა სიახლეები შემოიტანა სოლომონმა, რამდენად პროგრესული და შემოქმედებითი იყო ის და დღევანდელი გადმოსახედი და რამდენად გამართლებული იყო ყველაფერი ის, რაც გააკეთა ქვეყნისათვის. თავისთავად ხედი, აი დღევანდელი გადმოსახედით პირდაპირ მინდა ვთქვა, რომ სოლომონის რეფორმები, რაც მან გაატარა, ეს არის დღევანდელ დღემდე აბსოლუტურად აპრობირებული და მიმზიდველი ნებისმიერი სახელმწიფო. ანუ კარგი ნებისმიერი სახელმწიფო. რა გააკეთა სოლომონმა? იერუსალიმი აქცია იმ დროინდელი სოფლიოს მეგაპოლისად. იერუსალიმი არანაკლებია დავითის დროს, მაგრამ სოლომონისთვის იერუსალიმი აბსოლუტურად სხვა რამეა. თუ კი დავითის პერიოდში იერუსალიმი, მხოლოდ იმ შემთხვევაში იერუსალიმს, როდესაც აქ ცხოვრობს ღმერთი, ეს ფიგურალურად ვთქვათ, რა დავითისათვის ეს იყო. დავითი ამეფებს ღმერთს. ამეფებს ღმერთს, ანუ ღვთისმსახურება, მართებული აზროვნებით აღჭურვილი საზოგადოებაა იერუსალიმის მოქალაქეთა კრებული, სოლომონისთვის არა. სოლომონისთვის თავარია ყველა იერუსალიმელი იყოს დიდარი, ყველა იერუსალიმელი იყოს, ასე ვთქვათ, განცხრომაში იყოს კმაყოფილი. მაგრამ აი ეს რის ხარჯზე იქნება? სოლომონს უკვე ეს მაინც და მაინც დიდი ინტერესების სფეროში არ აქვს. აი დიდებულია დავითის იერუსალიმზე გაცილებით დიდებულია სოლომონის იერუსალიმი. მაგრამ როგორც ამას იუდეველი ღვთისმეტყველები, ასევე ქრისტიანი ღვთისმეტყველები ამბობენ, არასდროს ისე დაბინძურებული არ ყოფილა იერუსალიმი, როგორც სოლომონის ეპოქაში. ვინაიდან სოლომონმა შემოიტანა რელიგიური სინკრეტიზმის
მთელი სივრცე შემოიყვანა იერუსალიმში იმისათვის, რომ იერუსალიმი მიმზედველი ყოფილიყო უცხოური ბიზნესისათვის, იმერული ბიზნესისათვის, ინვესტიციები, აი ეს ყველაფერი ბლომად შემოსულიყო იერუსალიმში. მაშინ ეპოქა რელიგიურია, ვაჭარი როდესაც დგება და მოდის თავისი ტერიტორიიდან და სადღაც მიდის სავაჭოდ, თავისი ღმერთის იმედზე მიდის ის. ეპოქა არის, როდესაც ღმერთის ყოფობა ლოკალიზებულია, ამ დროს ასე ესმით ღმერთი. Да, როდესაც სიტყვაზე ვთქვათ, ფინიკიელი ვაჭარი არაზღვით, არამედ ხმელეთის გზით მოდის, როდესაც დამასკოელი ვაჭარი მოდის, მის მოდის უცხო ღმერთის ქვეყანაში. იერუსალიმში თავისი ღმერთი არ ყავს, უცხო ღმერთი ყავს. Да მოდის თავისი ღმერთის იმენზე, რომ ეს ღმერთი იერუსალიმელ ღმერთს არ დააჩაგვრინებს მის თავს. იერუსალიმელი ღმერთის ვაჭარი დამასკოელი ღმერთის ვაჭარს ვერ დაჩაგვრავს. თავიანთი ღმერთების იმენზეა. ეგვიპტეში ძალიან კარგად იგზნობა, როდესაც დაპირისპირება ხდება არა მოსესა და ფარაონ შორის, ისრაელსა და ეგვიპტეს შორის, არამედ მათ ღმერთებს. არამედ ისრაელის ღმერთსა და ეგვიპტელ ღმერთებს შორის. სოლომონმა იერუსალიმი აქცია ღმერთების შეკრების ადგილად. ფაქტიურად პანთეონი, როგორც რომის ღმერთების შეკრების ადგილად, სადაც ჭეშმარიტი ღმერთი დიდდება და სადაც მის გარშემო სხვადასხვა კერპები აღმართული. რატო? იმიტომ რომ ყველა ვაჭარისათვის, ყველა, ასე ვთქვათ, ფინანსული ნაკადისათვის იერუსალიმი კერდა გაიაროს, არა იერუსალიმში უნდა შემოვიდეს, იერუსალიმში უნდა დარჩეს, იერუსალიმში უნდა შეიკრიბოს. ეს იყო რაღაცა ძალიან დიდი გადაწყვეტილება, რამაც ისრაელი საოცარ სიძლიერემდე, საოცარ სიმდიდრემდე მიიყვანა. Ну, ენით გამოუთქვენ სიძლიერემდე, ენით გამოუთქვენ სიმდიდრემდე მიიყვანა. თუმცა, როგორც კი სოლომონი გარდაიცვლება მისი მემკვიდრის პერიოდში, თვითონ წმინდა წერილი ამბობს, წერილი ღმერთი ამბობს, მე ვაკეთებ ამას. აი, დიდებული ისრაელისგან ჩვენ შეგვრჩება დახლეჩილი, ერთმანეთზე გადამტერებული, ერთმანეთზე დაპირისპირებული ორი განაყოფის სამეფო, ჩრდილო ისრაელისა და სამხრეთ იუდას სამეფოს სახით. თითქოს ამ სინკრეტიზმამ სოლომონის დროს ყველაფერი გააკეთა. ხო, აი შემოტანილმა აი ამ ფასეულობათა სიჭრელემ, სისტემების სიჭრელემ საზოგადოებაში შემოიტანა ბზარები, რომელმაც აღარ შეინარჩუნა ერთიანობა. ჩვენ აი ეს ძალიან კარგი აქცენტი გააკეთეთ, ამანდრია. არავინ არ გაიგოს აქ თითქოს ვინმე საუბრობს ინვესტიციების შემოსვლის წინააღმდეგ, აქ ვინმე საუბრობს ბიზნესის განვითარების წინააღმდეგ, ვიღაცამ რაღაცა არამართებული კუდი მისთვისვე საინტერესო მიზნების გამო, რაზეც საუბრობთ. ჩვენ საუბრობთ იმ თამდე უხილავ პროცესზე, რომელიც განაპირობებს ღირებულებათა სისტემის, ღირებულებათა სისტემის ნიველირებაზე, მის ასე ვთქვათ უკუგდებაზე და მხოლოდ მიწიერი ინტერესებით ერთობის რეალიზების შესაძლებლობებზე, რომელიც შეუძლებელია სინამდვილეში. ჩვენ სხვა დროს თქვით, რომ ხალხი, რომელიც ეგვიპტიდან გამოვიდა, ერად იქცა მას შემდეგ, რაც შექმნეს სისტემა, ფასეულობათა სისტემა, რომელიც ათწნებაზე იყო დაფუძნებული. და ეხლა ხედავთ პირიქით პროცესს, როდესაც შემოვიდა სხვა ფასეულობები, როდესაც დაირღვა ის, რაც ღმერთმა მისცა ისრაელს, იმისი ერთგულება, როდესაც დაირღვა, ამას მოსდევს თან გარდაუვალი დაშლა იმ სახელმწიფოში, რომელსაც აშენებდა დავითი და მერე ერთგულებდა და რაც შეეძლო აკეთა სოლომონმა. ამან არ უშველა მაინც. ხო, ძალიან საინტერესო იყო, რომ წმინდა წერილში ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ტერმინი, ძალიან საინტერესო ტერმინი. დავითივით სიარული. აი დავით მეფე, როდესაც გამოჩდება და დავით როდესაც თავის მეფობას დაასრულებს, შემდგომ აი რაღაცა პერიოდში წმინდა წერილში ტერმინი რჯული ქრება და მის ადგილს იკავებს ტერმინი დავითივით სიარული. აი სოლომონს, იერობოამს, მერე ასა მეფეს იოსაფატს იქნება გარკვეული ალუზია მასთან დაკავშირებით. დავითივით რო არ მემსახურებოდი, დავითივით რო არ დადიოდი ჩემ წინაშე. აი დავითია, რატო? იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დავითისათვის განა იერუსალიმი არ არის სამყარო. დავითი განა სახელმწიფოს არ არის, როგორ არ აღშენებს, არა მთავარს არ ივიწყებს. და რა არის ეს მთავარი? დავითისათვის მთავარი არის არა პოლიტიკურად ძლიერი ისრაელი, არამედ ღირებულებითა ძლიერი ისრაელი. აი ღირებულებითა ძლიერი ისრაელი მტკიცე და ძლიერ პოლიტიკურ ისრაელსაც იძლევა. აი სოლომონი ამას თავისი მეფობის მეორე მხარეს შეცვლის. სოლომონისათვის უფრო მთავარია პოლიტიკურად და ეკონომიკურად ძლიერი ისრაელი, რომელიც ნუ რაღაცა ღირებულე, ისტორიული ღირებულებები ექნება. მთავარი არ არის. შედეგად მიიღებს ძლიერ, მაგრამ დაშლად
სახელმწიფოს. ერთ თაობაში ისრაელი არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა. ბოლოს ეს მაგალითი იყო ძალიან კაფიოდ მაჩვენებელი იმისი, თუ რა უნდა იყოს ამოსავალი წერტილი სახელმწიფოს არსებობისა და ერის ერთიანობისა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ესე იგი ჩვენ ვთქვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ უაღრესად სწორად გათვლილი სტრატეგია ჰქონდა სოლომონ მეფეს, მიუხედავად იმისა, რომ იმ დროს ისეთ დიდებას მიაღწია მან და იერუსალიმმა, რომელიც არასოდეს არ ჰქონია, მიუხედავად ყველაფრისა, რაც მან გააკეთა ქვეყნისათვის, მთავარი რამ დაარღვია და იმ მთავარი საყრდენის გამოცლამ გამოიწვია შემდგომში სახელმწიფოს ფაქტიურად ჩამოშლა. მე კიდევ ერთ ციტატას გავიხსენე პატრიარქის სიტყვიდან. ეს არის 2012 წელს ნათქვამი. მოდით ნუ შეუშინდებით ერთიანობას, მოდით შევთანხმდეთ, რომ ჩვენი ქვეყნისა და ხალხისათვის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებში ვართ ერთად. და ამით ყველას, ერსაც და ბერსაც, მტერსაც და მოყვარესაც ხმამაღლა განუცხადოთ, ყოველი ჩვენგანი უპირველეს ყოვლისა საქართველოს პატრიოტია. ანუ შეუშინდებით დათმობას. ერთობის სასარგებლოდ. დიდი მადლობა გიორგი მოგზანებისათვის. მადლობა მოწვევისათვის. მაყურებელს დავემშვიდობები, მადლობას გიხდით ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით გემშვიდობთ.